დღეს პარლამენტში განახლებადი ენერგეტიკის განვითარების პრობლემები განიხილეს. დარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის სხდომაზე მთავრობის, სემეკის, სახელმწიფო ელექტროსისტემის და ენერგეტიკის განვითარების ფონდის წარმომადგენლებმა დარგის ძირითად გამოწვევებზე იმსჯელეს. თუმცა ამ სხდომამ დეპუტატების ყურადღება ვერ დაიმსახურა, რადგან კომიტეტის თავმჯდომარის გარდა არც უმრავლესობის და არც საპარლამენტო ოპოზიციის წევრები შეხვედრას არ ესწრებოდნენ. რა იყო მთავარი თემები ამის შესახებ, დავით ჯალაღონია გვეტყვის. დავით, მოგესალმებით. მოგესალმებით. ერთ-ერთი მთავარი საკითხი ენერგეტიკაში საინვესტიციო პროექტების მხარდამჭერი მექანიზმები იყო. დღეს მოქმედი სქემის მიხედვით, გაყიდულ 1 კილოვატ-საათ ელექტროენერგიაზე ინვესტორმა სახელმწიფოსგან შეიძლება მაქსიმუმ 1.5 ცენტი მიიღოს მხოლოდ 5.5 ცენტიანი ზედაზღვარის ფარგლებში. ანუ თუ ელექტროენერგიის ფასი ბაზარზე პირობითად 3 ცენტი იქნება, სახელმწიფო ელექტროსადგურს 1.5 ცენტზე მეტად მაინც არ დაეხმარება. ჰესების თუ მზისა და ქარის სადგურების განვითარებით დაინტერესებული დეველოპერები კი ამბობენ, რომ ამ მექანიზმით პროექტების დაწყება პრაქტიკულად წარმოუდგენელია. ამიტომ განახლებადი ენერგიების ასოციაციამ მთავრობას საკუთარი ხედვა უკვე გააცნო. როგორც გიორგი აბრამიშვილი ამბობს, საჭიროა ინვესტორებს ჰქონდეთ გარანტია, რომ ფინანსურ დახმარებას ჰიდროსადგურები ზაფხულის თვეებში მიიღებენ და ამასთან დეველოპერები გასაყიდი ელექტროენერგიის ქვედა ზღვარის დაწესებასაც ითხოვენ ფასზე, რომ თუ ზაფხულში დენის ფასი ძალიან დაბალი იქნება, სახელმწიფო მათ გარკვეული თანხა გარანტირებულად გადაუხადოს. ჩვენი სურვილი, სქემა და ასე ვთქვათ, თხოვნა არის ეგეთი, რომ გაჩნდეს კი ქვედა ზღვარიც. ანუ ასე ვთქვათ, არამარტო ქერფი, არამედ ფლორიც იყოს, რომ იცოდეს ვთქვათ, არ ვიცი, ინვესტორმა მაგმო, რომ 3 ცენტზე დაბლა ვთქვათ, ამ ბარჩავა ფასი. ხო, ანუ რაღაცა გარანტირებული მინიმუმი არსებობდეს, რომ მინიმუმ ბრეიქ ივენზე მაინც გადიოდეს ესეთი ინვესტიცია რა. და მე ვფიქრობ, რომ 3 ცენტი არის ხო მინიმუმი, ალბათ, ან 3 ზაფხულში და 4 ზამთარში, რომელზეც დაბლა არ უნდა ჩავიდეს ფასი. ჩვენ შევთავაზეთ, ესე ვთქვათ, სამინისტროს, ეკონომიკასაც და ფინანსებსაც, და ეკონომიკა ამას ხარი დაგუჭირა და ეხა ფინანსების სამინისტროსთან ვიწყებთ მუშაობას. კიდევ უფრო დავიწყეთ და იმედი გვაქვს, რომ მაგათ პოზიტიურად განვითარდება. არის ის, რომ ზაფხულის თვეებში მოხდეს ხელშეწყობა. გასაგებია, რომ ზაფხულში პროფიციტი არსებობს ენერგიის, გასაგებია 2 თვე, ხო, ეხლა 4 თვიდან, მაგრამ ზუსტად მაშინ, როდესაც პროფიციტი, როდესაც დაბალია ელექტროენერგიის ფასი, მაშინ აქვს ხელშეწყობას მნიშვნელობა. უკვე ვნიშნავთ ეკონომიკის სამინისტროში, რომ მოხდეს გარკვეული ცვლილება ზოგიერთ ტექნოლოგიების, გენერაციის ტექნოლოგიების მიმართ, მაგალითად, როგორიც არის მზე, როგორიც არის ქარი, და შესაძლებელია, რომ ცოტა განსხვავებული მექანიზმი წარმოდგინოს მთავრობას დასამტკიცებლად, რა თქმა უნდა, მას შემდეგ, რაც მოხდება კონსულტაციები დეველოპერებთან. ალბათ მოსალოდნელია, რომ რამდენიმე თვის სვადაში ეს გადაწყვეტილებები იქნება მიღებული. ნახოთ, რა შეიცვლება ინვესტორებისთვის. ჩვენ კი ეკონომიკის მინისტრის მოადგილეს უკვე არსებულ პროექტზე ნენსკრაჰესზე დავუსვით კითხვა, რადგან ამ ეტაპზე პროექტის სამშენებლო სამუშაოები არ მიმდინარეობს. როგორც დავით თვალაბეიშვილი ამბობს, დეველოპერთან, K-Water-თან ხელშეკრულებაში ცვლილებები იგეგმება. ჩვენ ვაწარმოებთ მოლაპარაკებებს ხელშეკრულების ცვლილებასთან დაკავშირებით. განსაკუთრებული კარაფერი არის, უბრალოდ გარკვეული მიზეზების გამო ის ვადები შენებლობის დაწყებასთან დაკავშირებით, სრულ მასშტაბიან დაწყებასთან დაკავშირებით, კომპანიამ ვერ შეძლო ფინანსირების შეკვრა. თუ ჩვენ შევთანხმდებით, ალბათ შევთანხმდებით, ალბათ მომავალ წელს დასაწყისში ახალ ვადებზე, ამაში ასევე მონაწილეობენ IBRD და სხვა საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტები ამ დაფინანსებაში ამ პროექტის. მალევე გადავა, მომავალ წელსვე უნდა გადავიდეს ეს პროექტი სამშენებლო, აქტიურ სამშენებლო ეტაპში. რაც შეეხება ნამახვა ჰესს, ეკონომიკის მინისტრის ინფორმაციით ჯერჯერობით სტატუს კვო უცვლელია და პროექტის ინვესტორი კომპანია ინკა საქართველოს მთავრობასთან ხელშეკრულების გაწყვეტას ისე ვითხოვს. სალომე. და ეს იმას ნიშნავს, რომ ქვეყანა დგას იმ საფრთხის წინაშე, რომ დაკარგოს 800 მილიონი დოლარის ინვესტიცია. მადლობა. დავით ჯალაღონია გვეყვებოდა ბოლო დეტალებს ამ თემებზე.